ოცდათოთხმეტი ათას გარდაცვლილ ადამიანამდე მიაღწია უკვე თურქეთისა და სირიის საზღვარზე მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრის შედეგებმა. გარდაცვლილი ადამიანების რაოდენობა 34000-ს გადააჭარბა, უამრავი არის ჯერ კიდევ დაკარგული, უამრავს ეძებენ და მიუხედავად იმისა, რომ ერთი კვირა გავიდა ზუსტად დღეს ამ საშინელი მიწისძვრიდან, მაშველები გაუჩერებლად აგრძელებენ მუშაობას 24-საათიანი რეჟიმით და ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ალბათ ნახეთ საოცარი ვიდეოები გაუსაძლის მდგომარეობიდან, მაინც რაღაცნაირად გადარჩენის ინსტინქტით ცოცხალი ადამიანების ამოყვანა. სხვადასხვა საათები სახელდება სხვადასხვა ვიდეოს, რომ ნახავთ, იქნება ეს 120 საათი, 130, 160 საათი ადამიანები. საათები კიდევ უფრო დამთხმელია, შთამბეჭდავია და მართლა დაუჯერებელია, როგორ უძლებენ ბავშვები ამდენი საათის განმავლობაში ნანგრევებ ქვეშ ყოფნას. მაგრამ ფაქტია, რომ თითეული ახალი სიცოცხლის აღმოჩენას და გადარჩენას როგორი ოვაციები მოყვება, როგორი ბედნიერია თითეული მაშველი, რომელიც მოახერხებს და ბავშვებს გადაარჩენს, და ეს ბავშვები მართლაც რაღაც შოკური მდგომარეობით ახერხებენ იმას, რომ უძლებენ ამ საათებს, უძლებენ და ისინი ცოცხლები გამოდიან ნანგრევებიდან. თურქულმა მედიამ, თურქული მედია ბუნებრივი 24-საათიან რეჟიმით მუშაობს და ავრცელებს აი ესეთ ვიდეოებს, რომელსაც ჩვენ ვხედავთ და შეგვიძლია ხა დავათვალიეროთ. აი ეს არის ნამდვილად საოცარი ვიდეოები, თუ როგორ მობილიზებულია როგორც სამაშველო, ასევე სასწრაფო დახმარების ჯგუფები იმისთვის, რომ გადარჩენილ ადამიანებს სასწრაფოდ აღმოუჩინონ დახმარება. და ასევე თურქულმა მედიამ გაავრცელა ძალიან საინტერესო სტატისტიკა, რომელიც უჩვენებს მსოფლიო მასშტაბით მაშველების რაოდენობას, თუ რომელი ქვეყანა რამდენი მაშველით დაეხმარა თურქეთს. აი ჩვენ ხედავთ ახლა ეკრანზე ამ სტატისტიკას, როგორც ხედავთ, ყველაზე მეტი რაოდენობა სახელდება აზერბაიჯანიდან, 725 მაშველი გაგზავნა აზერბაიჯანმა. შემდეგ არის სხვა ქვეყნები: ამერიკის შეერთებული შტატები 149, ისრაელიდან 450, უზბეკეთიდან 100 მათგანი არის, 104 არის ბოსნია ჰერცეგოვინიდან და სხვადასხვა მონაცემებს ხედავთ. რა თქმა უნდა, საქართველოს არის ამ ჩამონათვალში, თუმცა სანამ საქართველოზე დეტალურად გადავალთ, აი საფრანგეთით შეგვიძლია ვთქვათ, 204 მაშველი გაგზავნა საფრანგეთმა, მექსიკამ 145, საკმაოდ ისეთი მოცულობითი რაოდენობებია ნამდვილად. მაგრამ საინტერესო მონაცემები ქვეყნდება ასევე სხვადასხვა საიტებიდან, რომ აი ისრაელის და გერმანიის შემთხვევაში მაგალითად არის ისეთი შემთხვევა, როდესაც ისრაელის ქვეყანა, აი ხედავთ ჩვენ ამ განცხადებას, გარკვეული ნაწილი თავისი მაშველებიდან უკან გაიწვია თავის ქვეყანაში და დააბრუნა თავის ქვეყანაში. ასევე გააკეთა გერმანიამ, ჩვენ ახლა ხედავთ როიტერის განცხადებას, თუ როგორ ბრუნდებიან გერმანიის დაჯგუფებებიდან გარკვეული შემადგენლობა უკან, და ისინი ასახელებენ, რომ ადგილზე თურქეთში ხდება სხვადასხვა ტიპის არეულობები და სწორედ ამიტომ ისინი ვერ უზრუნველყოფენ საკუთარი მაშველების უსაფრთხოებას, და აი არეულობების საფრთხიდან გამომდინარე სხვადასხვა პრობლემების გამო ხდება გარკვეული ნაწილების უკან დაბრუნება. თუმცა ძირითადი ჯგუფები, რა თქმა უნდა, ადგილზე რჩება. რაც შეეხება საქართველოს მონაცემებს, ეკა შენახსენე, საქართველოდან ჩვენ ვიცით, რომ პირველივე დღიდან მოხდა მაშველების გაგზავნა, ორ ჯგუფად გაიგზავნა და საერთო ჯამში 100 მაშველი მუშაობს 24 საათიან რეჟიმში. სტატისტიკას თუ შევადარებთ, სხვებთან შედარებით ერთ-ერთი ყველაზე დიდია საქართველოდან, ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე დიდია, თან თუ გავითვალისწინებთ საქართველოს როგორც ქვეყნის მოცულობას და ზომას. და ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ გაგვეკეთებინა პირდაპირი ჩართვა ახლა ჩვენს გადაცემაში საქართველოს ელჩისგან, ბატონ გიორგი ჯანჯაღავასგან, რომელიც უკვე მეორე დღეა არის ჩასული ადგილზე, უკვე სადაც იყო ეპიცენტრი და სადაც ეს ქალაქები არის დანგრეული. ჩვენ მის ფეისბუქზე გვერდზე ვნახეთ უამრავი მასალა, თუ როგორ აქვეყნებს ის როგორც მაშველების ფოტოებს, ასევე საკუთარ გადაღებულ ვიდეოებს. მან ძალიან საინტერესო ვიდეო გადაიღო ასევე მანქანიდან, როგორ მიდის ამ გზაზე და მთელი ქალაქი არის, მთლიანად მთელი ზოლი ჩანს ნანგრევებად. ფაქტობრივად მთელი ქალაქი არის განადგურებული. გინდა და გიორგი, ბატონი გია იყო ერთ-ერთი პირველი ელჩი დიპლომატი, რომელიც ჩავიდა სხვათაშორის ამ კატასტროფის ადგილას და ესეც განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია. ნამდვილად არის აღნიშვნის ღირსი. ჩვენ მის გადაღებულ ვიდეოს დავინახეთ ახლა კადრში და ის მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ გვინდოდა მისი ჩართვა მოგვერხერხებინა, მაგრამ თვა თავად ელჩმა აგვიხსნა, რომ ადგილზე არის ისეთი მდგომარეობა, რომ არ არის სიგნალი, სატელეფონო და ინტერნეტის კავშირი არის საკმაოდ შეზღუდული, იმიტომ რომ დაზიანებულია ანძები, და მან ვერ მოახერხა პირდაპირი ჩართვის გაკეთება ჩვენს გადაცემაში. თუმცა მან გამოგვიგზავნა ვიდეო შეტყობინება, სადაც ძალიან ემოციურად, უკაცრავად აუდიო შეტყობინება, სადაც ძალიან ემოციურად და ისეთი შთამბეჭდავად აღგვიწერს, თუ როგორ მუშაობენ ქართველი მაშველები და რამდენად
ნახვა იყო მისთვის, როგორც საქართველოს ელჩისთვის, აი ამ ყველაფრის რეალურად ადგილზე ნახვა. ეს იყო იმდენად რაღაცნაირად მართლა ძალიან ემოციური აუდიო შეტყობინება, რომ ძალიან მინდოდა გაგვეზიარებინა ჩვენი მაყურებლისთვის და ჩვენ შეგვიძლია ახლა ზუსტად ეს ფრაგმენტი მოვისმინოთ. პირდაპირ ეთერში საუბრობს საქართველოს ელჩი თურქეთის რესპუბლიკაში, ბატონი გიორგი ჯანჩხავა. მე ვარ ამაყი, მეც და ჩემი თანამშრომლებიც, რომ ჩვენ ესეთი მასშტაბები გვყავს. ეს არის დისციპლინირებული პროფესიონალთა გუნდი, ჯგუფი, რომელიც აი მაქსიმალურად აკეთებენ თავის საქმეს და აი ამ ტრაგედიის დროს არ ვიცი რა გამახარებდა რო არა აი ჩვენი მასშტაბების ნახვა. მოტივირებული, ჩაცმული, მოწესრიგებული ის ზონა, სადაც არის დასუფთავებული, არავითარი აი აბსოლუტურად ხო წარმოგიდგენიათ რა სტრესული მდგომარეობა, არავითარი გადაზახილი, არ პროფესორად ჩუმად რუდუნებით ემსახურებიან ამ საქმეს. უმაღლესი დონის შეფასება მიღებული, როგორც უცხოელების და რასთავარი ადგილობრივების მხრიდან. აი მე მართლა ვამაყობ ჩვენი მასშტაბებით რა, ეს მინდა რომ იცოდეთ თქვენს და ყველამაც. დამეთანხმებით ალბათ, რომ აუცილებელი იქნებოდა აი ამ განწყობის და ამ შთაბეჭდილებების გადმოცემა ქართველი მაყურებლისთვის და მე პირადად მინდა გადავუხადო დიდი მადლობა ბატონ გიორგის იმისთვის, რომ ის არის მედიასთან საოცარ კონტაქტზე 24 საათიან რეჟიმში ძალიან ხარტად, ძალიან ოპერატიულად, ადეკვატურად შემართებით და ასევე იმ განცდით, რაც ამ საშინელ დამანგრეველ მიწისძვრას უკავშირდება.